მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გახლავართ, რა თქმა უნდა, Skin Club-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000. რა ხდება ახლა Skin Club-ზე? ეს პლასტის იწყება, მაგრამ ჯერ მე მგონი ნორმალურად არ არის გაკეთებული, ჯერ ლინკიც არ მოუწიათ, ასე რომ შემდეგ ვიდეოებში უფრო დეტალურად გეტყვით. აი ამაზეა ლაპარაკი, ქულებს რო აგროვებ და რაღაც სკინები რო შეიძლება გამოიტანო. ასე რომ ამაზე მერე ვილაპარაკოთ შემდეგ ვიდეოებში. დალაიქეთ ეს ვიდეო. უბრალოდ ბლასტი კი არა, მე მგონი ის იწყება, მეიჟორი იწყება ვაფშე. ხო, მეიჟორი. როგორც ვაკეთებდით რა ადრე. კაი, მოკლედ ვალაიქთ ამ ვიდეოს, არხს ვიწერთ აუცილებლად, აღწერაში იქნება ჩემი პროფილ ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგერცხავთ 7% ზემოდან. დღეს გვაქვს $1000 და გვექნება ჩვეულებრივი ოფენინგი, სადაც გავხსნით ძველებურად როგორც ვხსნით თოლმე кейსებს. მანკე დავიწყოთ სკპროთი როგორც ადრე. არაფერი განსაკუთრებული. კარგი, ეხა რა გავხსნათ? სკპრო გავხსენეთ. მოდი გავხსნათ ორი ცალი ჯუჯუტსუ. ო, 104 ლეველია ჯიგარ შეხედე. ყრის ყველაფერს გიჟივით. ცუდია. აქაც სკ გოდი გავხსნათ. მოდი არა. მოდი გავხსნათ Galactic Face-ი ორი ცალი. Faces. ამას რამდენი პროცენტი აქვს? 0.10% აქვს. თავის ფული ამოიღო? ხო, რა თავის ფული ამოიღო ამ кейსმა. კარგი, ეხა მინდა მე მეიჟორი. ორი ცალი. ოპა, მაგრამ ეს რაღაცა დავაგდე, ხალხო, 900 თითქმის 900 დოლარიანი ხელთ მაინც დავაგდე. რატომ მეგონა რომ იაფი ღირს? ეგრე რა. კარგი, რადგან ესეთ ხოძზე ვარ, დოპლერშიც უნდა გაგვიმართლოს. იმიტომ რომ დოპლერში ადრე გახსოვთ, თავიდან რომ დავიწყე ამ кейსის გახსნა, სამჯერ დამიდო, მეორე გავხსენე, კიდე სამჯერ და მაგის მერე ჩაკუკა რა. ვაიმე, არ და რა კარგად მიდიოდა, როგორ დაასტოპა უცბად. წასულიყავი კიდე დაგეგდო. დედავატირე. კაი, butterfly. Butterfly-ც გაიაფა 150. ვაიმე, ყველგან ის არის, რა ქვია. ექსკლუზივი, მიდი რა. და GG. ექსკლუზივი. აქ იაჩერებ როგორც გინდა. დედავატირე. კაი. Lady Luck. აუ, Lady Luck-ში მარტო აი ამ იდიოტობა USP-ს მიგდებს ყოველთვის რა. კაი, $212 დაგვრჩა. New case-ები, Life Frag-ი, მოდი ერთი ეს, მოდი ორი ეს გავხსნათ და ერთი ის. კონდიზე რაც აქვს. ცუდია. და ერთი ეს გავხსნათ. ბიჭო, ეს ვინმე თუ იცით, აი ეს ყვითლად ვაწერია ხოლმე ფესის რო არის, აი რა რას ნიშნავს ეგ? რატო აწერია? თუ იცით, მე დამიწერეთ კომენტარებში აუცილებლად. ეს რა არის? $54. აი ეს რა არის? ნუ ეს ნიუ გასაგებია. აი ეს ფეისის რა არის? ვერაზოს ვერ გავიგე. $54. მოდი, ეს არ გაგვიხსნა, კაი ხანია და კაკრას მოგვდის ხუთი ცალი. აქაც დაგვიგდია რამოდენიმეჯერ რაღაცეები. დიდი არაფერი, მაგრამ იქნებ კიდე რომ დააგდო. $30 ავიღო. კაი, არაფერი ისეთი. ნუ, ჩვენი ფული ამოვიღე და ზემოდან ბევრად ხოძეც ვართ, საკაიფოთ, ერთი $500 სადღაც. არა, ნაკლები ცოტა, მაგრამ ნუ პროფიტი გვაქვს დღევანდელ ოფენინგზე. ასე რომ მოდი ეხა ვქნათ $138-იანი პირველი $300-ში. აი ეს დანა იყოს და მარჯვენა მხარე აი ესე. რამდენჯერაც მარცხნივ და სულ მარჯვნივ დაავდო და ეხა მარცხნივ. აბა რა. მიდი, გადადი მარცხნივ. კაი კაცი ხარ. კაი. ეს დანა არ მოეწონა ვითომ? რა ჩავდო აბა? კიდე მარცხნივ გადავიდა. კაი, $300 არ მაგრამ ამას 400 უნდა რა. და რომელი დანა ჩავდოთ? აი ეს ჩავდოთ. ცოტა ჩამოვწიოთ. ფას შეიცვალო, ხო? დავაგდეთ. როგორც იქნა. დავაგდეთ ხალხო. კაი, მოდი ეს ორი გავუშვათ ახლა. $500-ში. ო, $300 არ მოსწონს რა გასაგები. $500-ში ამე ფლიპი არ გვაქვს. ფლიპ, კაი ფლიპი არ გვაქვს. ჩავაგდოთ მაშინ აი ეს. ეხა უწევს მარცხნივ, აი აქ სადღაცა ეს. საინტერესო გადასვლა იყო. ძალზედ. კაი, ეს და ეს დაგვრჩა დღევანდელი რაც გვაქვს დაგდებული, ეს და ეს $1200-ისა. მოდი ჯერ ეს ვქნათ და მერე ის რა, თუ არ ის თუ დავუბრუნდეთ, იმენა იდეალური გამოდის პროფიტია. ჯერ ეს ვცადოთ, მოდი $1000-ში ვცადოთ ჯერ ეს. აგერა ფლიპ ნაიფები იყოს ეს და აი ესე. მეხა დააგდო მარჯვნივ, საინტერესო ადამიანი ხარ, მადლობა, რო არსებობ. კაი, აი ხა, ყველანაირი იმის გარეშე წესით და რიგით უნდა დააგდოს მარცხენა მხარეს. ჩვენ რო ეხა ეს $2000-ში დავააპგრეიდოთ, არის პროფიტი, ხო? რა თქმა უნდა. იდეალური პროფიტი, მაგრამ რა გვინდა აქ? იყოს ეს და უეჭველი, აი უეჭველი არ ვიცი, მაგრამ უნდა დააგდოს აქეთ რა. მიდი დავიგდე რა და პროფიტი გვაქვს. კიდე მარჯვნივ და წავაგეთ. ნუ შეგველო ძალიან კაი შანსი გქონდა, მაგრამ სამწუხაროდ წავაგეთ. დავატირე. კაი, მოკლედ, ეს იყო სულ დღევანდელი ჩვენი ვიდეო. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხიც გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომოლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხებათ 7% ზემოდან. მე დღეს დაგემშვიდობებით და მომავალ ვიდეომდე. პაკა.